Ucrainis Eurocavshirshi gatsavrianebastan dakavshirebit molaparakebebis daqeba sul upro bundovani xteba Ungretis premier-ministris Mukharis shemdeg saxibado ganatsxats aketebs kveqnis martveli gundi. Saxelisuflebo partia mukve tsaradgina parlamentshi rezolutsiis proekti romlitats mimartavs mtavrobas da itkhovs daiblokos Ukrainis sakitxi. Ungretis xisti pozitsia omshi mqop kveqanastan ertad didi saptxis kvesh aqenebs sakartvelosa da Moldovis evro perspektivasats da shesadzlo am sakitxis gaurkveveli vadit gadat გადადება გამოიწვიოს. Nino Gazdeliani მუშაობს თემაზე და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. Nino, რა წერია უნგრეთის მართული პარტიის რეზოლუციის პროექტში? Nico, Brüsselში საკითხის განხილვის თარიღის მოახლოებასთან ერთად უნგრეთის მხრიდანაც სულ უფრო მეტი განცხადებები კეთდება. Სოციალურ ქსელში ამჯერად საგარეო საქმეთა მინისტრმა გამოაქვეყნა პოსტი, რომლითაც კიდევ უფრო მყარდება მოსაზრება, რომ უნგრეთი მხარს არ დაუჭერს უკრაინასთან წევრობაზე მოლაპარაკებების დაწყებას. პიტერ სიიარტოს შეფასებით უკრაინა ძალიან შორს არის წევრობის მზაობასთან ან თუნდაც მოლაპარაკებებისგან. Ungretis poziția Ucrainei Eurocavshirshi gatsavrianebastan dakavshirebit gaazrebuli da dasabutebulia. Mashi aranaeri shantaji da tundats tamashi ar aris. Chven kategoriulat vambobt uars ertmanetshi auriot sakitxebi, romlebsats ertmanetan saerto araperi aqt. Verts ungreli khalkhi, verts ungretis parlamenti da verts ungretis mtavroba ver vkhedavt atom aris kargi Europistvis Ukrainasan molaparakebebis nachkarevat daqeba. Chven ar shevsvlit chvens poziciias raime zetsolis khvesh da girchevt rom evropuli ertienobis shenarchunebis miznit მოვალიკური შეხვედრების დღესასიგდან ამოიღოთ წინადადება უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყების შესახებ. Რა შეეხება რეზოლუციას, დროს არ კარგავს უნგრეთის მართველი პარტია. ფიდესმა პარლამენტს წარუდგინა რეზოლუცია, რომლითაც მთავრობას მოუწოდებს მხარი არ დაუჭიროს უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყებას. დოკუმენტში პირდაპირ ჩანს მართველი პარტიის პოზიცია, რომ მათ ინტერესებში არ შედის უკრაინის ამ პროცესს უკრაინასთან ამ პროცესის დაწყება. აქვე წერია, რომ მათთვის მიუღებელია პოლიტიკური თუ ფინანსური ზეწოლა, რომლის მიზანიც არის უნგრეთმა შეცვალოს პოზიცია. რეზოლუციას წინ უსწრებდა პრემიერ ორბანის მიმართვა ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ადმი, ქვეყნის მეთაური მოუწოდებდა შარლ მიშელს, რომ არ მოიწვიოს საბჭო უკრაინის საკითხზე. იქიდან გამომდინარე, რომ გადაწყვეტილებისათვის მნიშვნელოვანი არის გაერთიანების წევრი ყველა ქვეყნის ერთიანი პოზიცია. ამ ფონზე გაურკვეველია საქართველოსა და მოლდოვის ბედიც. ამის მიუხედავად საქართველოს მართველ გუნდში აცხადებენ, რომ უნგრეთი საქართველოს მეგობარია. Საკითხზე მსჯელობისას კი ინდივიდუალური მიდგომით უნდა იხელმძღვანელონ, ასე ფიქრობენ მართველ გუნდში. ოპოზიცია კი შედეგებზე პასუხისმგებლობა სწორედ ქართულ ოცნებას აკისრებს. Ungreti არის მართალია, აქვს კრიტიკული მიდგომები ზოგადად გაფართოების საკითხებზე, ეს არ ეხება ცალკე ქვეყანას მაინც და მაინც, ანუ გაფართოების საკითხებზე აქვს და ამიტომაც არის ალბათ შიგნით გარკვეული დისკუსია, თუმცა საქართველოს მიმართ მას აქვს პოზიტიური განწყობა და ეს შეძლო საქართველოს ხელისუფლება. როცა საუბარია თითქოს პაკეტზე უნდა იყოს მსჯელობა, შარშან ივნისში არ იყო ეს პაკეტი, ახლა რატო ხდება პაკეტი? შარშან თუ იყოს სხვადასხვა გადაწყვეტილება, ახლა რატო არ შეიძლება, რომ თუ კი სხვა გადაწყვეტილება ერთ გადაწყვეტილებას ვერ თანხვდებიან, ამას შეწირონ საქართველოს ინტერესები. საერთო ევროპული ღირებულება არის, რომ გადაწყვეტილებები მიიღოთ ინდივიდუალური შეფასებით და არა რაღაც კოლექტიური მიდგომებით. ოცნების პასუხისმგებლობა არის, რომ ორბანის იმედზე დატოვა კანდიდატის სტატუსი და სხვა ქვეყნებთან არ გააგრძელა მჭიდრო თანამშრომლობა, რომელიც იყო საჭირო. ადამიანი, რომელიც საქართველოს ჩამოვიდა დაპირდა და დაგეხმარებით გაწევრიანების პროცესშიო და ამის გამო ქართულ მოძრაობა ერთი ორბანის გამო 26 ევროპული სახელმწიფო გადაიგიდა, ეხლა აღმოჩნდა, რომ 26 სახელმწიფო თანახმაა საქართველოს მიანწოდონ მისცენ კანდიდატის სტატუსი და წინააღმდეგია ქართული ოცნების მოკავშირე ორბანი. უკრაინის დაბლოკვაც არასწორია თავისთავად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ორბანის იმედზე საქართველოს კანდიდატის სტატუსის დატოვება არის სტრატეგიული შეცდომა ქართული ოცნების მხრიდან. ჩვენმა ხელისუფლებამ მათ შორის ორბანთან მუშაობით უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენი საკითხი არ ჩავარდეს. ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. სხვა ახლა იქით, რას უჭერს მხარს ორბანი, რას არ უჭერს მხარს, არ მაინტერესებს. არ არის ეს არსებითი ჩემთვის. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხელისუფლებამ, პირველ რიგში ღარიბაშვილმა, ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ თავისი მეგობარი დაარწმუნოს, რომ ჩვენ სტატუსის მიღებაში ხელი არ შეგვეშალოს.
გახდება თუ არა უნგრეთი მთავარი შემაფერხებელი და დამაბრკოლებელი უკრაინის გაწევრიანების გზაზე სულ რამდენიმე დღეში ევროკავშირის ლიდერთა სამიძე გაირკვევა. ორბანის წინააღმდეგობა საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ ომში მყოფი ქვეყნის საკითხს, არამედ საქართველოსაც და გაფართოების მთელ პაკეტს. სპეციალისტების შეფასებით ვიქტორ ორბანის ერთ-ერთი მიზანია ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობაში არსებული დარღვევების გამო ევროკავშირის მიერ შეჩერებული დაფინანსების აღდგენა. ეს თანხა საკმაოდ სოლიდურია და დაახლოებით 22 მილიარდ ევროს შეადგენს. მომდევნო კვირას 14-15 დეკემბერს უკვე ევროპის საბჭომ ევროკომისიის რეკომენდაციით უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ერთის მხრივ უკრაინასა და მოლდოვასთან მიმართებით გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყებაზე, მეორეს მხრივ საქართველოსთვის ევროკავშირის წევრი ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე. ამ გადაწყვეტილების მიღებამდე რამდენიმე დღით ადრე რაღაც უნგრეთში ჩავიდა საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია, როგორც ირაკლი ყობახიძე მიქ განაცხადა, საქართველო უნგრეთისა და ევროკავშირის მოლაპარაკებებში ვერ ჩაერევა.